მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გთხოვთ გამოიწეროთ, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, რომელიც ტარდება ხოლმე ჩვენს არხზე. თქვენ მოგეცემათ საშუალება პირდაპირ ეთერში დაასვათ შეკითხვები და ასე შემდეგ. იქვე გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები და მიიღოთ მონაწილეობა პირდაპირ ჩართვებში. რაც შეეხება დღევანდელ ტაროს გაშლას, ასე ვთქვათ, დღევანდელ ჩვენს სასაუბრო თემას, ეს იქნება, ანუ ვისაც აინტერესებს ენერგეტიკული არხების დიაგნოსტირება. გავშლით ტაროს კარტს და მოგახსენებთ ინფორმაციას, თუ რა ინფორმაციას ფლობს ტარო თქვენი ენერგეტიკული არხების შესახებ. ეს ინფორმაცია ეხებათ იმ ადამიანებს, ვინც კონკრეტულად აი ამ ვიდეოს უყურებს. როგორც მოგეხსენებათ, ისე მოკლე რეზიუმეს სახით შეგახსენებთ, რომ ადამიანის ორგანიზმზე არის განლაგებული ძალიან ბევრი ასობით პატარა ენერგეტიკული არხები. ამათგან 7 ძირითადი არხია უფრო ცნობილი და ყოველი ეს თითოული, აი ამ 7-დან ყოველი თითოული ენერგეტიკული არხი არის პასუხისმგებელი ადამიანის სხვადასხვა თვისებებზე. და რას აკეთებს ეს ენერგეტიკული არხები? რას აკეთებენ? რა ფუნქცია აქვთ? ენერგეტიკული არხი ასრულებს უმნიშვნელოვანეს როლს. კერძოდ, მასში ხდება სამყაროდან შემოსული ენერგიის ვიტალიზება, ანუ გარდაქმნა ჩვენთვის, ადამიანის ორგანიზმისთვის მისაღებ სუბსტანციად. ესე იგი, გარდაიქმნება ეს ენერგია და შემოდის ჩვენს ორგანიზმში. გესმით? ხო, ესე იგი, თითოეული ენერგეტიკული არხი, როგორც ვთქვით, დატვირთულია თავისი განსაკუთრებული მნიშვნელობით. აი, მაგალითად, ანახატა ავიღოთ, მეოთხე ენერგეტიკული არხი, რომელიც ეგრეთ წოდებული გულის არხით არის ცნობილი, გულის ჩაკრა. ჩაკრა ქვია უფრო აღმოსავლურად და ენერგეტიკული არხი უფრო გასაგები რომ იყოს თქვენთვის. ესე გულის ჩაკრა, მეოთხე არხი, ეს მოითხოვს სიყვარულს. ადამიანში, რომელშიც არის სიყვარულის შეგრძნება განვითარებული, გულის ჩაკრაც მუშაობს ჰარმონიულად და ძალიან, ჯამრთელია, ჯამრთელად მუშაობს. თვითონ ენერგეტიკული არხი არის როგორი ფორმის, იცით, ძაბრისებური ფორმის და აი ესეთი, ესეთ რეალებს და აი ესეთ მარცხნიდან მარჯვნივ, რომელიც ტრიალებს, ხო, ეს არის ჯამრთელი მოძრაობა. თუ უკომატრიალებს, ამ შემთხვევაში პირიქით ორგანიზმიდან გამოიდევნება ენერგია. ხოლო თუ საათრის ისრის მიმართულებით ტრიალებს, მაშინ პირიქით სამყაროდან შედის ორგანიზმში ენერგია, სამყაროს ენერგია. გესმით? აი ეს არის ჩაკრას ჯამრთელი მოძრაობა საათის ისრის მიმართულებით. ხო, ნუ ჩაკრებზე და მის ანატომიურ, აღნაგობაზე ბევრი საუბარი შეიძლება, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში და დღეს უნდა გავშალოთ საჯაროდ აი ესე ტაროს კარტი და ვისაუბროთ ენერგეტიკული არხების დიაგნოსტიკა უნდა მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, ტაროს კარტით. კარგით. ესე იგი, როგორც ვიცით, 7 ენერგეტიკული არხია. პირველი. მულათხარა. მეორე. სვათქისტანა. მესამე. მანიპურა. მანიპურა.
მეოთხე ანახატა, მეხუთე ვიშუთხა, მეექვსე აჯნა, ანუ მესამე თვალი, ყველასთვის ცნობილი მესამე თვალი, და მეშვიდე საჰასრარა, რომელიც ბავშვებს რომ აქვთ ყიფლი ბანდი, აი იმ ადგილას არის საჰასრარა. ეს არის მეშვიდე გვირგვინოვანი ჩაკრა. პირველი მულადხარა. მულადხარა თქვენ შემთხვევაში, აი ახლა ვინც უყურებს აი ამ გაშლას, თქვენ შემთხვევაში მულადხარა არის მშვენივრად განვითარებული. თქვენ გაქვთ თავის გატანის ესეთი სასწაული უნარი, ხართ წამსვლელი ბევრ ამეზე, ოღონდაც კი თავი გაიტანოთ, გესმით? მაგრამ აი რამდენად პატიოსნად არის მოპოვებული აი ეს მონაპოვარი, ეს კიდევ ცალკე საკითხია. ნახოთ აბა რას გვიპასუხებენ დანარჩენი არხები, დანარჩენი ენერგეტიკული არხები. მეორე, სვათხისტანა. სვათხისტანა ეს არის სექსუალობის არხი. სვათხისტანა მეორე არხი, როცა კარგად არის განვითარებული, ადამიანს შეუძლია რომ მიიღოს დაკმაყოფილება აი მიღებული შედეგით, გესმით? აი რასაც მოიმოქმედებთ ხომ, აი მისი კმაყოფილების მიღების უნარი გაქვთ. ამ შემთხვევაში თქვენ განვითარებული გაქვთ მეორე არხი, სვათხისტანა. მესამე, ეს არის მანიპურა. მანიპურა ვნახოთ აბა, მანიპურა არის თვით დისციპლინისა და თვით კონტროლის ჩაკრა. თვით დისციპლინა, თქვენში თვით დისციპლინაც კარგად არის განვითარებული და თვით კონტროლიც. ესე იგი სამივე არხი, პირველი, მეორე და მესამეც მშვენივრად არის განვითარებული თქვენში. შემდეგ მეოთხე ვნახოთ, ეს არის ანახატა, გულის არხი. ვოთ, ეხლა უკვე მივედით გულთან, სადაც რომელიც განიცდის, რომ იტყვენს სიყვარულის დეფიციტს. იცით, შეიძლება თქვენ კი როგორ არა გაგაჩნიათ, როგორ არა სიყვარულის შეგრძნება, მაგრამ აქ სხვა რაღაცაშია საქმე, გესმით? აქ წინაპლანზე მოდის უფრო სევდა, დეპრესია, ნერვიულობა, ემოციურობა, რაც პირდაპირ ურტყავს გულს და პირდაპირ მოქმედებს გულზე. შეიძლება ითქვას პატივმოყვარეობაც, გესმით? პატივმოყვარეობაც, რაც ასევე ძალიან როიტყვიან ცუდად მოქმედებს მეოთხე ენერგეტიკული არხის მუშაობაზე. ასე რომ აქ გირჩევთ თქვენ იზრუნოთ გულის ენერგეტიკულ არხზე, ანუ თქვენს ემოციებზე. მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი შეიტანეთ თქვენს ხასიათში, გესმით? პატივმოყვარეობაც არ გინდათ, უფრო შეიყვარეთ ადამიანები, იყავით აი როეთყვიან მოყვარე, ღვთის კი არა, მოყვასის მოყვარე იყავით, მოყვასის, გესმით? იყავით უფრო მომთბენი, მიმტევებელი და ეს მხოლოდ წაადგება თქვენს მეოთხე ენერგეტიკულ არხს. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ თუ ასე გააგრძელებთ აი ასეთი თვისებებით ცხოვრება, ამ პატივმოყვარეობაში, ემოციურობაში, სევდაში, დეპრესიაში და დაუკმაყოფილებლობაში, ანუ რისი თქმა მინდა, ისით რაც გინდათ ისე რომ არ ხდება, გესმით? მერე უკვე თქვენ ნერვიულობთ. ამიტომ ჩემო კაკო, ყველაფერი ისე არ ხდება ცხოვრებაში, როგორც ჩვენ გვინდა. მიიღეთ რაღაცა მოვლენები ისე, როგორც არის, როგორც გთავაზობთ თქვენ სამყარო. ნუ დაიავადებთ გულს, ამისი თქმა მინდა მხოლოდ. მეხუთე ვიშუთხა. ვიშუთხა არის განლაგებული, მდებარეობს უფრო სწორედ ფარისებრი ჯირკვალი. ვიშუთხა ეს არის შემოქმედებითი და როიტყვიან აი ესეთი თვითრეალიზაციის ენერგეტიკული არხი. ნუ ყველა ადამიანს გვეძლება
რაღაც შემოქმედებითი უნარი. გესმით? ამას მხოლოდ გაღვიძება სჭირდება. ბევრი ადამიანი ისე იღუპება და ისე მიდის ამ ქვეყნიდან, რომ მან არც კი იცის, თუ დაუშვათ ხატვის უნარი აქვს, ან მუსიკის უნარი აქვს, ან რაღაცის უნარი. ღმერთმა თავის ნაირი შექმნა, ხო? ხომ არის ესეთი გამოთქმა? ღმერთი არის თვითონ შემოქმედი. და ჩვენც გვაქვს აი ეს ნიჭი ჩვენში არის. ადამიანში არის ეს რაღაცა ჩადებული სამყაროდან, რაღაცა ნიჭი, რაღაცის შექმნის ნიჭი. რომ აი შემდეგ ჩვენი მოვახდინოთ თვით რეალიზაცია და რომ ვიტყვენ აი ასე გავიტანოთ ჩვენი თავი ამ ცხოვრებაში, ხო? და აი აქაც აი ამ შემთხვევაში თქვენი ვიშუთხა ვიშუთხას მუშაობა მაინცდამაინც არ მომწონს. აი აქ რაღაცა დაბრკოლება ვიშუთხაში. შემოქმედებით უნარი არის დაბლოკილი. თვითრეალიზაციის უნარი არის დაბლოკილი და აი ამაზედაც უნდა იმუშაოთ ჩემო კარგო. აბა მოდით ნახოთ ახლა მესამე თვალი რა შვება. ანუ აჯნა. აჯნა. მესამე თვალი რა შვება და თქვენ ოცნებებში ატარებთ ცხოვრებას ჩემო კარგო. ოცნებები, მხოლოდ ოცნებები. მოდით აბა დავიხმაროთ კიდევ ერთი კარტი. ესე იგი, ანუ თქვენი ქვეცნობიერი მაინტერესებს, თქვენი მესამე თვალი, თქვენი ქვეცნობიერი როგორ მუშაობს. თქვენი ქვეცნობიერი, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ქვეცნობიერება თქვენ კარგად გაქვთ განვითარებული. ინტუიცია, ქვეცნობიერი, აი იცით როგორ, აი თქვათ რაღაცა საქმეზე მიდიხართ, ხომ? აი არ არსებობს რომ რაღაცა გულმა არ გიგრძნოთ, რაღაცა აი ქვეცნობიერად არ იგრძნოთ, ან კარგი, ან ცუდი. თქვენ გაქვთ ეს თვისება. და ბოლოს მე7 ენერგეტიკული არხი, გვირგვინოვანი ჩაკრა. გვირგვინოვანი ჩაკრა შემოკარგებო და აი ისეთ რაც მითხრა ინფორმაცია მესამე თვალზე, ზუსტად იგივეს თქმა მინდა მე7 არხთან დაკავშირებით. მე7 არხი მშვენივრად მუშაობს ჩემო კარგო. შემოდის სამყაროდან უზარმაზარი ენერგია. თქვენში სამყაროს თანადგომა გაქვს, სამყაროს მხარდაჭერა გაქვთ. ალბათ ამას ხვდებით კიდევაც. მაგრამ რა ხდება, იცით, ანახატა არ პასუხობს აი ამაზე სათანადოდ. სამყაროდან ღებულობთ თქვენ, ვთქვათ, ენერგიას იმისათვის რომ იმუშაოს თქვენმა გულის ენერგეტიკულმა არხმა. ამისათვის თქვენ გაქვთ ეს სიყვარულის დეფიციტი. გესმით, ეს უკვე მოდის თქვენი აზროვნებიდან. სიყვარულის დეფიციტი, ეს უნდა მოაწესრიგოთ თქვენ. თქვენი ეგოიზმი როგორმე მოიშორეთ, თქვენი პატივმოყვარეობა როგორმე დათრგუნეთ, გესმით, რომ აი ეს მე7 გვირგვინოვანი ჩაკრიდან შემოსული ეს ენერგია გადანაწილდეს ჰარმონიულად მთელ 7-ვე, მთელ დანარჩენ 6 ენერგეტიკულ არხზე, გესმით, მათ შორის გულის არხზედაც. ანუ აქედან გამომდინარე მე ახლა რასაც ვუყურებ აქ, ხო, ზოგი ენერგეტიკული არხი კარგად მუშაობს, ზოგი ვერა, ზოგი ნახევრად ჩაკეტილია, ზოგი ნახევრად გახსნილი და ასე შემდეგ. ხო, აი აქ ასეთი მდგომარეობა, მუშაობა არის საჭირო ზოგიერთ არხზე, ესე იგი როგორც ვთქვი, მე4 ენერგეტიკულ არხზეა საჭირო მუშაობა. მე4, მე5, აი მე4 და მე5 ენერგეტიკულ არხებზეა მუშაობა საჭირო. ესე იგი ანახატაზე და ვიშუთხაზე ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა გაქვთ შემო კარგო და გულის პრობლემა, რომელიც თქვენი ემოციებიდან გამომდინარე ზარალდება. გესმით? გულის პრობლემა. აი ესეთია თქვენი ენერგეტიკული არხების დიაგნოსტიკა ჩემო კარგებო
დააკომენტარეთ ვიდეო, დღევანდელი გაშლა აი ასე მთავრდება. მე მაგალითად აი ამ ვარიანტით კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ესეთი ნათელი ინფორმაცია მომცა მე კონკრეტული ადამიანის ენერგეტიკული არხების დიაგნოსტიკა, ესეთი ძალიან ლოგიკური, ძალიან ლოგიკური და აქ არაფერი სირთული არ არის, როიტყვენ აქ თავისუფლად შეგიძლიათ გამოასწოროთ თქვენი ემოციური ფონი, თავისუფლად შემოგმეთებითი უნარი როიტყვიან, მონახოთ თქვენ თავში და მოძებნოთ და დანარჩენი ყველაფერი წესრიგშია. ხო, აი ასე შემოკარგებო, ესე იგი მოვახდინეთ ჩვენ ენერგეტიკული არხების დიაგნოსტირება და მინდა აქვე შემოგთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლა, რომელიც იწარმოება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციების საშუალებით. შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383 და დავასრულოთ ახლა ჩვენი ეს დღევანდელი საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატებები და ღვთისმფარველობა. ასე ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრა.